ვარდების მოედანთან მდებარე სკვერში 2004 წლიდან 2012 წლამდე მოკლული ახალგაზრდების ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალური ქვა მოიპარეს. აღნიშნულ ადგილზე უბნის მოსახლეობისა და მამა გრიგოლის გადაწყვეტილებით წმინდა ბიძინა ჩოლოყაშვილის სახელობის ტაძარი უნდა აიგოს. მემორიალური დაფაკი ორი დღის წინ დადგეს. შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველები ამდრომდე მუშაობენ. სკვერში იმყოფება დაღუპული ბუტა რობაკიძის მამა სოსო რობაკიძეც, რომელიც მომხდარში წინა ხელისუფლების მხარდამჭერებს ადანაშაულებს. მეორე დღეს მოიპარეს ეს ქვა, როგორც ჩვენ ვიცით, მეზობლებმა გაგვაგებინა სახმაცხოვრებელ მეზობლებმა. მოვედით, არის მოპარული და ეს ქვა იმ სიმძიმე ქვა არის, რომ ერთ-ექვსი კაცი ვერ აწევდა და რა თუნდა ამ ქვის მოპარვა ჩემამდე არ დადის, იმიტომ რომ იქ ეწერა ნაციონალების ხელიდან, ვინც ეს გააკეთა. ხო და ნუ ეხა არ ვიცი ვინ მოიპარა, მაგრამ მე ეჭვი მაქვს, რომ ზუსტად მაგ ხალხმა მოიპარეს, აიღეს ეს ქვა. ვცდილობდით, რომ აგვეშენებინა აქ ტაძარი. ყველა 2004 წლიდან 2012 წლის ჩათვლით ნაცმოძრაობის რეჟიმის მიერ მოკლულთა ბიჭების სული საცხოვნებლად, ჩვენი შვილების სული საცხოვნებლად. ჩართულები იყვნენ როგორც შვილგარდაცვლილი მშობლები, ასევე მოსახლეობა ამ უბნის. და ვცდილობდით რომ და ვითხოვდით რომ საპატრიარქოსთვის გადაეცათ ეს ადგილი, ვითხოვდით ქალაქის მერიისკენ.